თვითონ ადამიანები არ ირჩევენ პროფესიას. ალბათ ეს პროფესია არის ამ ადამიანებში, უბრალოდ მე ადამიანები რაღაც მომენტში ხვდებიან, რომ ეს მისი პროფესია. კარგად ვიცით და ყველა ამაზე საუბრობს დღეს, რომ ბრენდი არ არსებობს, თუ მას არ აქვს ადამიანის თვისებები, ხო? ამაზე დღეს ძალიან ბევრი ადამიანი, ბევრი ბრენდი სპეციალისტი განსაკუთრებით აკეთებს აქცენტს, რომ ბრენდს უნდა ქონდეს სული. და მოვისმინე რაღაც საინტერესო გამოსვლები იმასთან დაკავშირებით, როგორ უნდა შექმნას ბრენდმა ეს სული. მინდა გითხრათ, რომ მთელი იმ პერიოდის განმავლობაში, რაც მე ვასწავლი საზოგადოებასთან ურთიერთობას, სულ ვიმეორებ ერთ ფრაზას, რომ საზოგადოებასთან ურთიერთობა, ეს არის ორგანიზაციის სული. ეს არის ის, რაც ორგანიზაციას აძლევს სიცოცხლის საშუალებას, სუნთქვის საშუალებას, იმიტომ რომ ეს არის ის, რითიც ორგანიზაცია გამოხატავს თავის ემოციას, რითიც ორგანიზაცია იღებს უკავშირს და რითიც ორგანიზაცია ქმნის ხიდს მასა და სამყაროს შორის. ნდობა და რეპუტაცია, რეალურად ეს არის ის, რაც ყველაზე ძვირფასია საქმიან ურთიერთობებში და მე ვფიქრობ, რომ ჩვენი წარმატების თუ წარმატებული გზის თუ აი რაღაც იმ შედეგების რომლებიც გვიყვარს, ძალიან დიდი ნაწილი გამოწეულია ზუსტად იმით, რომ სწორად ვმართავთ საქმიან ურთიერთობებს, სწორად მართვაში, რა თქმა უნდა, გულისხმობ იმას, რომ გვენდობიან და ვამართლებთ ამ ნდობას. ამ საქმემ შეცვალა ჩემ ცხოვრებაში, არა, ჩემი ცხოვრება თავიდან ბოლომდე. იმიტომ რომ ეს არის საქმე, რომელიც მიყვარს. ძალიან ხშირად როდესაც მეკითხებიან, რომ როგორ შემიძლია კვირაში 7 დღე 24 საათი და ისიც არ მყოფნის და საიდან ვიღებ ამ ენერგიას? სულ ვამბობ, რომ ადამიანი არ იღლება, როცა აკეთებს იმას, რაც უყვარს. მე მიყვარს ის, რასაც ვაკეთებ. მიყვარს არამხოლოდ იმიტომ, რომ ხედავ მუდმივად შედეგებს და ეს შედეგები არიან ადამიანები, რომლებიც საქმდებიან, აღწევენ ძალიან ბევრს პიროვნულ განვითარებაში, კარიერულ განვითარებაში. ეს ის შედეგია, რომელიც ჩემთვის ალბათ ყველაფრის ტოლფასია. თუმცა არის მეორე ეტაპი. მე მარტო შედეგით ვერ ვიქნები ჩემი ხასიათიდან გამომდინარე კმაყოფილი. ეს არის პროცესი. პროცესი, როდესაც შენ მუდმივად უყურებ, როგორ მუშაობს მექანიზმი, აი მოძრაობს და მოაქვს რაღაცა საოცარი ენერგია მოაქვს. ეს არის ის, რის გარეშეც მე ვერ ვცხოვრობდი ნამდვილად და ამასაც ხშირად ვიმეორებ ხოლმე განსაკუთრებით ლექციებზე და ტრენინგებზე, რომ ადამიანი თვითონ ქმნის თავის ცხოვრებას, თვითონ ქმნის თავის საქმეს და თვითონ ქმნის იმას, რისი მიღებაც უნდა. იმიტომ რომ მე სულ ვაკვირდები, რასაც გავცემ, ვიღებ იმას. მე ვარ ნათია გოცაძე, საზოგადოებასთან ურთიერთობისა და სტრატეგიული კომუნიკაციის პროგრამის ხელმძღვანელი, ავტორი და ტრენერი და მე მინდა გითხრა ყველას, ვინც ჩვენთან მოვა, რომ ცვლილებები იწყება თქვენით.